მოგესალმებათ, მოგესალმებით ბატონ ბიძინა, ბატონ მიხეილ, ალბათ დაეხმარებით თქვენ ბატონ ბიძინას აი ამ მიხეილი აღარ ვთქვი, ამას ზურიკო ავეტისიანი. ავეტისიანი ხო იყიდეთ ხო სახელი? იყიდე ეს, სხვაგვარი გამოუცვალე სახელი, მაგრამ. კი ბატონო, რა გვაქვს მომზადებული ბატონ ბიძინა? საუკეთესო ძიმკეცები დაწერა ჩემმა ზურიკომ. მე ვეხმარებოდი შიგადაშიგ როცა მეცალა მაშინ. მე მგონი მოეწონება მაყურებელს. მაყურებელი აქ თუ ანუ უნდა დარჩეს მე მგონი. მაშინ დავიწყოთ მე დავიწყოთ. საწინააღმდეგო არაფერი. მანამდე წარდგენა მაქვს ცოტა და გავაკეთებ წარდგენას. კი ბატონო. ახლა მოისმენთ სიმღერას აქტუალურ თემაზე. რა კარგი ხარ კრიმინალო. ტექსტისა და მუსიკის ავტორია ეკა ტიკარაძე. ასრულებს ამავე ქვეყნის ერის მამა და სტუდენტი ბიძინა ივანიშვილი. საინტერესოა და კაი გამოცხადება ის. ჩემო კარგო ქვეყანა, სულ არ მომიწყენია, მძარცველმა რომ წაიღო, ის პული ხომ შენია? მე რატომ მოვიწყირო? მოიწყიროს ხალხმა. თქვენი ხო არ წაუღია? ჩემი ხო არ წაუღია. რატომ მოვიწყირო? კი ბატონო, გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ ზურიკო? ზურიკო ავეტისიანი. ახალი სიმღერა გვაქვს ესეთი. ხალხი ლანძღავს. გააყალბებს არჩევნებსო. რატომ ლანძღავს ვერ არ ვიცი. აი პასუხს ახლა მივუგებ. დიახ. ისე მლანძღავთ გეგონება ჯერ არ გამიყალბებია. ესეთი მოკლე სიმღერაა. რა უცნაური. სიმღერა იმაზე, თუ რამდენად გრძელვადიანია ჩემი გეგმები. დილით იოგა და მინერალის ქვები, გამამხნევებელი მყესის ვარჯიშები, სტაფილოს წვენები, სამკურნალო წყლები, მერე დავჯდები და იმის ნახვით ვტკბები, როგორ ბერდებიან სიყრმის მეგობრები. როგორ ბერდებიან სიყრმის მეგობრები. საკმაოდ კარგი გასართობია სხვათა შორის. გასართობია რომ უყურებთ როგორ ბერდებიან თქვენი სიყრმის მეგობრები და თქვენ ისევ ტკიცი და ხო, კი ბატონო. ქვეყანა შემოვიარე, ვერ ვნახე ჩემი ბადალი. ამაში ფულს გადავიხდი, ოღონდ გეგონოთ მართალი. როგორი კარგად მივდივართ, ანუ როგორ საინტერესოდ მომეწონა, ვითარდება. სრულყოფილია სოფელი როგორც საჩხერის მოდელი. ესეთი მოკლე სიმღერა. ესეთი მოკლე სიმღერა მაქვს ერთი საოცრები. საქართველოსავით მოკლე და კონკრეტული სიმღერაა. კონკრეტული, კი ბატონო. თუ კი რამე მქონდა წმინდა, ყველა მოვიტოვე უკან. გამოვაგზავნინე რუსეთს, შეურაცხყოფილი რუკა. თოვს რანაირად თოვს, თოვს რანაირად. მერე აქ თოვლზე მიდის სიმღერა, ანუ აქ როგორ არის იცი მე თოვლზე მიდის სიმღერა. ხალხი იქეთ იყურება, ვითომ რაღაც ხდებაო და ამასობაში უკან რაღაცას აფუჭებ. ამაშია მთელი არსი. ეს არის ჩემი გენგეგმა. ესე გენიალური გეგმა. კი ბატონო. სიმღერა გასუქებულ მაჟორიტარზე. მაჟორიტარი მისით ვერ მოდის, მაჟორიტარი ხელით გადმოხავთ. ეს სიმღერა მოვიდა თქვენ კლიპს რო უყურე, გამასუქე უარესად. გადავბჟინდი კაცის სიცილი წაოცარი სიმღერა. რა ენა გაქვთ ხანდახან? ხელით გადმოხავთ. მაჟორიტარი. ზურკო, გავაგრძელოთ ახლა. თუ გინდა იშოვო ფული, მხოლოდ შენ თავზე იფიქრე გულით, შენს თვალში სხვა იყოს ნული და თუ გინდა გაცხობია სული. საინტერესოა. ესეთი სტილია, საერთოდ საინტერესო სტილია სხვათა შორის. მხიარული სიმღერა გამოვიდა რა. ანუ კი არა, საბავშვოც არის და თან მხიარული. კი, ძალიან ხარჯიანი სტილია ცოტა. ახლა კი ტრიუკებზე აწყობილი სიმღერა მინდა შემოგთავაზოთ. ტრიუკებზე აწყობილი. მხოლოდ ოლიგარქს ეკუთვნის ია ვარდი და ბზა. ხალხო ქვეყნიდან მიბრძანდით დამილოცნია გზა. ჯობია სხვაგან განაგრძოთ ძებნა მიწის დაცის, რადგან სულ ბოლო ტრიუკი აი ამ თავში ზის. და დღეისათვის ბოლო სიმღერა მინდა შემოგთავაზო ბილი აილიშის მოტივებზე. ჩემ ზურიკოს ჩარტებში საუკეთესო სიმღერა სხვათა შორის. ბილი აილიშის მოტივებზე, კი ბატონო. ხალხი მართე, ინტრიგები ვლართე, კრიმინალი ჩავრთე, სადღაც შური ჩავდე, ბიზნესები, მოუჭერი გზები, მარტო მე მდიდრდები და ნელ-ნელა ხვდები. I'm a bad guy. Dog. რიკი ტაკა ტიკა ტიკი რაკა ტიკა ტიკა რიკი ტაკა ტიკა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ.. ცაძე, მადლობ!.